წამისის გამგებელმა ხათუნა ბერძენიშვილმა სოციალურად აუცილელ მოქალაქეებს სოციალურად აუცილელი სტატუსის აღსადგენად შუამდგომლობა გაუწია. ხათუნა ბერძენიშვილის განცხადებით, 100-მდე ოჯახს დახმარება 2013 წლის მარტიდან შეუწყდა. ბრძანისის მოსახლეობამ დახმარების თხოვნით გამგეობას მიმართა. შუამდგომლობის საფუძველზე კი 5 ოჯახს სოციალურად აუცილელის სტატუსი აღუდგა. დანარჩენი მოქალაქეების დეკლარაციები უკვე შევსებულია და როგორც ხათუნა ბერძენიშვილი აცხადებს, პასუხი ერთი თვის ვადაში გახდება ცნობილი. მარტო კრწანისის რაიონში 100-ზე მეტ ოჯახს შეუწყდა სოციალური დახმარება. ამ პრობლემით ჩვენი რაიონის მაცხოვრებლებმა კრწანისის გამგეობას მიმართეს. ჩვენ ვუშუამდგომლეთ ჯანდაცვის სამინისტროს სოციალურ სააგენტოსთან და მათ გარკვეულ ნაწილს უკვე აღუდგა 1 ივნისიდან დახმარება, მეორე ნაწილს კი უკვე 1 ივლისიდან მეორე ნაწილი მიიღებს ფინანსურ დახმარებას. ქალბატონმა ხათუნამ ძალიან დიდი შუამდგომლობა გაგვიწია, რაზეც უღრმესი მადლობა ვუხდი ყოველთვის. გვერდში გვიდგას ქალბატონი ხათუნა ამ გაჭირებულ ხალხს. მაგაზე ბედნიერება ცხოვრებაში არაფერი არა.